Ფებერვალი ეპილეფსიის საერთაშორისო თვეა. ეპილეფსია ქრონიკული ფსიქონევროლოგიური დაავადება, რომელიც ხვდება საქართველოს მოსახლეობის 1%-ში. უფრო დეტალურად ამერიკული ჰოსპიტალი თბილისის ეპილეფსიისა და ძილის დარღვევების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ნინო გზირიშვილი ისაუბრებს თემასთან დაკავშირებით. დილამშვიდობისა, ნინო, დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი სტუდიის სტუმარი. როგორც ვახსენეთ, თებერვალი არის ეპილეფსიის საერთაშორისო თვე და ეპილეფსიაზე უნდა ვისაუბროთ. Эпилепсис შესახებ უფრო საინტერესო იქნება ალბათ საუბარი დავიწყოთ და გავაგებინოთ, შევახსენოთ მაყურებელს თუ ზოგადად რა არის ეპილეფსია. Первое, что ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. Медиის მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია ეპილეფსიის ცნობადობის ამაღლებისთვის და ყველა მედიის წარმომადგენელს მადლობას ვუხდი ამისთვის. დიდი მადლობა თქვენ. Эпилепсия ეს ქრონიკული ნევროლოგიური დაავადებაა, როგორც უკვე აღნიშნეთ და მოსახლეობის 1%-ში გვხვდება. Титон эпилепсия დაავადების კლინიკური მახასიათებელი ეს გახლავთ გულყრა. გულყრა, ანუ ასე ვთქვათ, ცნობიერების დაკარგვის ეპიზოდი, რომელიც შეიძლება გამოვლინდეს ან კრუნჩხვითი გულყრით, ან საერთოდ შეიძლება არ გამოვლინდეს კრუნჩხვითი გულყრით და ძალიან ბევრნაირი დაახლოებით 40 ტიპის ეპილეფსიური გულყრა არსებობს, რაც რეალურად მოსახლეობა ხშირად არიცის და გონიათ, რომ ეპილეფსიური გულყრა ეს არის ძირსვარდნა, დაჭიმვა, გაშავება და კანკალი. ამიტომ რეალურად ეს ასე არ არის, ძალიან ბევრნაირი ფორმა არსებობს, ბუნებრივია. ამაზეც შეგვიძლია შემდგომ მოგვიანებით ვისაუბროთ. თუმცა მე მინდა აქცენტი გავამახვილო იმაზე, რომ კონკრეტულად ეპილეფსია ეს არ არის მარტო გულყრა. Эпилепсия ეს არის მთლიანად ფსიქოსოციალური დაავადება, რაც გულისხმობს ექიმების მხარდაჭერას პაციენტისთვის, არა მხოლოდ მედიკამენტით მკურნალობა. ეს არის ჩვენი მხარდაჭერა ასევე ფსიქოლოგიური კუთხით, სოციალური კუთხით, როგორიც არის სახელმწიფოებრივი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პაკეტების მხარდაჭერა, იურიდიული საკითხებით მხარდაჭერა, ვინაიდან ძალიან დაუცველები არიან დღეს ეპილეფსიის მქონე პაციენტები. და ეს საიდან მოდის კონკრეტულად? Икедан, რომ ზუსტად მოსახლეობამ დღესაც კი სამწუხაროდ რომ გონია, რომ მე ძალიან დიდ ინფორმაციას ვაწვდი ჩემ პაციენტებს, თუ რა არის ეპილეფსია. Ერთი კვირის წინ კონკრეტულად ჩემმა პაციენტმა დამისვა კითხვა, რომ მართლა არ არის ეპილეფსია, გადამდები? აი წარმოიდგინე, დღესაც კი აი ეს კითხვა დასვა ჩემმა პაციენტმა, რომ გონია, რომ ყველაფერში ინფორმირებულია. ძალიან გამიკვირდა სხვათა შორის. ეპილეფსია გადამდები ნამდვილად არ არის. Эпилепсия არის თვითონ მის генеზე რო ვილაპარაკოთ, საიდან მომდინარეობს. ხშირ შემთხვევაში, ანუ 10 პაციენტიდან 6-ში კონკრეტულად ვერ ვადგენ თუ საიდან მომდინარეობს ეპილეფსიური გულყრები. ანუ ამას კარგულწილად, აი ძალიან ისეთი ტერმინია საზოგადოებაში ცნობილი, კრიპტოგენული, ასე ვთქვათ, რა. ანუ ვერ ვადგენ კონკრეტულად საიდან მომდინარეობს. თუმცა საციხარულო ფაქტი ის არის თო, რომ თუ დროულად მოხდება ანტიეპილეფსიური მედიკამენტით მკურნალობა და დროულად მოხდება აი ამ დიაგნოზის დადგენა, 75%-ში უკვე განკურნებადი ეპილეფსია რა. Нино, ახსენე გამოვლენებები 40-მდე სხვადასხვა გამოვლენება. ბუნებრივია, ჩვენ 40-ს ვერ ჩამოვთვლით, ამ შესაძლებლობა არ გვექნება, არ მოგცემს საეთერო დრო, თუმცა აი ეს ძირითადი გამოვლენებები შეგვიძლია ვახსენოთ, რომელიც ძირითადად ახასიათებს ეპილეფსიას, რომელია ყველაზე მეტად გავრცელებული, რომელსაც ხვდებით ადამიანებში. ყველაზე მეტად გავრცელებული, რა თქმა უნდა, კრუნჩხვითი ეპილეფსიური გულყრა. ვინაიდან მანამდე იმ პატარა შეტევებს ყურადღებას არავინ არ აქცევს და ხშირად ხდება პირველი კრუნჩხვითი გულყრით ჰოსპიტალიზაცია მაგალითად, ან ამბულატორიაში მოყავთ, რომ მოდის პაციენტი, რომ აქვს პირველი კრუნჩხვითი გულყრა. თუმცა რომ ჩავეკითხებით, მანამდე ძალიან უცნაური, ასე ვთქვათ, შეგრძნებები, ანუ ჩვენ ამას ვეძახით აურას, წინასწარი შეგრძნება ეუფლება პაციენტს. ეხლა ეს რითი განისაზღვრება? ზოგადად თავის ტვინი შედგება ორი ჰემისფეროსგან, ანუ მარჯვენა და მარცხენა. თავის მხრივ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მხარეობაც კი. Ну, ეხლა ამაზე აქ რა თქმა უნდა არ დავიწყებ საუბარს. კონკრეტულად თუ შუბლის წილის ეპილეფსია, სხვა სიმპტომები აქვს პაციენტს, აი მაგალითად ერთ-ერთი ეს არის, რომ ამბობს, რომ დაუშვათ გარკვეული პერიოდია ექიმო მაქვს უნებლიეთ, რომელიმე ხელის დაუშვათ მარცხენა ხელის დაჭიმულობა, სისუსტე წამების განმავლობაში და გადამივლის. კონდა ესეთი შემთხვევა, ამბობს რამდენჯერმე. ან დაბუჟების შეგრძნება ხელში, რაღაც სისუსტე გადაულის. ანუ ეს უკვე იმის მიმანიშნებელია თან ნათელი ცნობიერების ფონზე. ეს იმის მიმანიშნებელია, რომ უნდა ვიფიქროთ, თუ მარცხენა ხელია, ესე იგი მარჯვენა შუბლში რაღაც ხდება. მაგალითად საფეთქლის წილის ეპილეფსია.
საფეთქელი ზოგადად არის პასუხისმგებელი ჩვენს მეხსიერებაზე. საფეთქლის სტილი ძალიან ახლოა იმ სტრუქტურებთან, საიდანაც მომდინარეობს ჩვენი ემოციური ფონი, ასე ვთქვათ, ლიმბურ სისტემას ვეძახით და ხშირად იწყება დაუშვად საფეთქლის სტილის ეპილეფსიის დროს სხვა სამყაროში გადასვლა, ან ყნოსვის უცნაური ყნოსვა, ყნოსვის შეგრძნება, ან უცნაური გემოს შეგრძნება. Титкос эпигастралურ აურას ვეძახით კუჭიდან ზემოთ აღმავალი სიმხურვალის შეგრძნება და თითქოს რაღაცა ტაქიკარდია, გულის ანუ გულის რიტმის აჩქარება, თითქოს ნობიერება ეთქუნებათ, ვერ მეტყველებენ და შემდგომ ამას შეიძლება მოყვეს კონჩხვეთი გუყრა. Аим ყველაფერს ხშირად აბრალებენ, რომ ეს ფოთვა, ასაკობრივია, გადაგივლის და ასე შემდეგ. ეხლა მე მინდა გავამახვილო ყურადღება ყველაზე სენსიტიურ ფაქტორზე, რომელსაც იუვენილურ ასაკში ხშირად ხვდებით. Ეს არის დილით გამოღვიძებისას შეკრთომების ეპიზოდი, ზედაკიდურები. Ზერ საგანი შეიძლება გაუვარდეს ადამიანს ხელიდან და ამბობენ, რომ ნუ ეს ფიზიოლოგიურია. Амас შეიძლება მოყვეს, რა თქმა უნდა, რამდენიმე წლის მერე დაუშვათ კრუნჩხვეთი გულყრა. Რომ ჩავეკითხებით, უკვე ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფაქტორი, რომ ქონდა შეკრთომა, ანუ მიოკლონიას ვეძახით. Ай ძალიან ბევრნაირი ფორმა რეალურად, რასაც უნდა მივაქციოთ ყურადღება. Ну, ეს არის სასკოლო ასაკის ювенилური გარდატეხის ასაკი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა, რომ ეს მოსახლეობა მიცოდეს ეს ფორმა, რომ ძალიან დააკვირდნენ ყოველ შემთხვევაში. Გულის წასვლის შემთხვევები არსებობს ალბათ, ბევრსაც გამოუცდი ეს გულის წასვლის მომენტი სხვადასხვა გარემოებიდან გამომდინარე. Როდის არის საშიშროება იმისა, რომ შესაძლოა ადამიანს ეპილეფსია ჭირდეს და აუცილებელია უკვე რომ ექიმს მიმართოს? Ანუ თუ ადამიანი გრძნობს, რომ რაღაც უცნაური შეგრძნება აქვს, რეალურად ძალიან მწირი ინფორმირებულობა მოსახლეობის, რომ არსებობს ბევრი ტიპის ეპილეფსიური შეტევა და კიდევ ერთხელ ამახვილებ ამაზე ყურადღებას, რომ რა თქმა უნდა კრუნჩხვეთი გულყრის მერე უფრო ხვდება პაციენტი ექიმთან და ამის მერე ვიწყებთ კვლევას. Თუმცა თუ ეცოდინება და ის გარკვეული სიმპტომები, რაღაც უცნაურობას ხვდება პაციენტი, რომ რაღაც შინაგანად სხვა რამეა ამისთვის, აი უცნაური შეგრძნებების ფენომენი, როდესაც არის ჯობია რომ მიმართოს ექიმს და ექიმი უფრო კარგად დააკვალიანებს, მიმართოს კარდიოლოგს, მიმართოს ნევროლოგს, მიმართოს ენდოკრინოლოგს, იმიტომ რომ ეს გულყრა, კრუნჩხვეთი გულყრა, ეს არ არის მხოლოდ ეპილეფსიური. კრუნჩხვეთი გულყრა შეიძლება იყოს ჰიპოგლიკემიური და უშუალოდ უფრო ხშირია ფსიქოგენური, ანუ ემოციური ლაბილობით მიმდინარე ეპილეფსიური გულყრა ყველაზე ხშირია. დიდ დიაგნოსტიკა გვიწევს არაეპილეფსიურ და ანუ ფსიქოგენურ და ეპილეფსიურ გულყრას შორის. იმდენად სიმულაციურად გავს ერთმანეთს. სინკოპე, ანუ გულის წასვლა. Ანუ მე ვფიქრობ, რომ როდესაც რაღაც უცნაური შეგრძნება და უცნაური სიმპტომები მოდის პაციენტის ასაკს არა აქვს მნიშვნელობა. Თვით მკურნალობას უკვე უნდა შევეშვათ, რაც ძალიან აქტუალურია დღემდე და მეზობელი რა მედიკამენტსაც იმას როსვავთ და ჯობია მიმართოს ექიმს, თუნდაც ოჯახის ექიმს, რომელიც მეტად ინფორმირებულია, ვიდრე საზოგადოება. რამდენად არის საშიში ეს თვით მკურნალობა? თვითმკურნალობა ძალიან საშიშია, პრაქტიკულად შეიძლება ეპილეფსიური შეტევები აქვს და მკურნალობს კორსიზით, მაგალითად ყველაზე აბი გლუკოზასავით რომ არის დღეს. ნინო, მინდა გითხო გენეტიკაზე. დიახ. აუცილებლად ეს გენეტიკური შემთხვევა იქნება, თუ ადამიანს აქვს ეპილეფსია, თუ ეს შესაძლებელია რომ შეიძინოს ადამიანმა ცხოვრების განმავლობაში. გეტყვით ახლა. ანუ ტერმინი შეძენილი ეპილეფსია კონკრეტულად ამოღებულია ხმარებიდან. დიახ. მაგალითად, თუ ტრამვა, ტრამული ეპილეფსიები არსებობს, ეს ცალკე ჯგუფია. ტრამული ეპილეფსია შეიძლება განვითარდეს ტრამვიდან დაახლოებით 2%-ში. თავის ტვინის დაზიანებაზე აქ ლაპარაკი კონკრეტულად და შესაძლებელია ეს განვითარდეს ან კონკრეტულად ტრამვის მომენტში, ან ტრამვიდან 3 თვეში, ან 6 თვეში. ამას ვეძახით არც შეძენილს არ ვეძახით. ამას სიმპტომურ, ასე ვთქვათ, ტრამვის შემდგომ ფოკალურ ეპილეფსიას ვეძახით. და რაც შეეხება გენეტიკურ ფაქტორს, არის კლასიფიკაციაში უკვე გამოიყო გენეტიკური ეპილეფსია, როგორიც არის ювенилური მიოკლონური ეპილეფსია და ювенилური აბსანს ეპილეფსია. აი სწორედ ამ განტვირთვებზე რო ვლაპარაკობდით. აი ამ ტიპის ეპილეფსიები, ანუ
генерализებული эпилепсиები, ეს არის генетикური წინასწარ განწყობით. Და შესაბამისად, ამის მიწოდება ჩვენ გვიწევებს ექიმებს, რომ აბუხსნათ პაციენტს, რომ ამას აქვს генетикური წინასწარ განწყობა და შესაძლებელია მთელი ცხოვრების განმავლობაში ის მინიმალური დოზა ანტიეპილეფსიური მედიკამენტი მიიღოს, რა ძალიან სტრესულია, ცოტა რთულად იღებს ამას პაციენტი, მაგრამ ამას ეტაპობრივად ნელ-ნელა ამას ვეუბნებით, იმიტომ რომ ეს აუცილებელია, რომ ეს პაციენტმა იცოდეს. დიახ. ვახსენეთ, რომ სოფლიო მოსახლეობის 1%-ს აქვს ეს დაავადება. რა შემთხვევები გვაქვს საქართველოში, თუ არსებობს ამის სტატისტიკა, საქართველოში როგორია მდგომარეობა ეპილეფსიის მიმართ? რა თქმა უნდა, ანალოგიური სტატისტიკა გვაქვს ჩვენ. საქართველოში მოსახლეობის დაახლოებით 1% ეპილეფსიის მქონია, დაახლოებით 45,000 ადამიანი. Да, ам 1%-დან 75% ვახსენეთ, რომ არის ფარმაკოლოგიური მედიკამენტების მეთვალყურეობის ქვეშ, ანუ განკურნებადი და 25% არის რეზისტენტული. რეზისტენტული რას გულისხმობს? როდესაც პაციენტი მკურნალობს ერთი ან რამდენიმე ანტიეპილეფსიური მედიკამენტით და შეტევები კვლავ რჩება. Სწორედ თუ ნაცადია, ამ 25%-ის შემთხვევაში ნაცადია 2-ზე მეტი ანტიეპილეფსიური მედიკამენტი, უკვე ჩვენ მივმართავთ ეპილეფსიის ქირურგიას, რომელიც საქართველოში უკვე პრაქტიკულად გვაქვს. ეპილეფსიის ქირურგია ეს მხოლოდ ერთი მიმართულებით და უშუალოდ საფეთქლისწინის ეპილეფსიაზე ალაპარაკი, სხვა ჯერჯერობით დანერგვის პროცესშია და იწყება პაციენტის შესწავლა, როგორც ეპილეფსიის პრექირურგიული კანდიდატი, ანუ რამდენად გაამართლებს პაციენტში ეპილეფსიის ქირურგია. პრექირურგიული მომენტი და ეპილეფსიის ქირურგია, ეს უკვე ძალკე ძალიან დიდი თემა, რომელსაც დღემდე საერთაშორისო ექსპერტები ამაზე მუშაობენ და ძალიან იხვეწება. რამდენად აქვს დადებითი შედეგი ქირურგიულ? Шувен უკვე საქართველოში ჩატარებული გვაქვს 8 ეპილეფსიური ქირურგია და აქედან მხოლოდ ერთ პაციენტს რჩება ეპილეფსიური შეტევები, ისიც ძალიან იშვიათად. და არის თუ არა უბრალოდ საშიშროება იმისა, რომ ეს განმეორდეს ისე მკურნალობის დასრულების შემდეგ? მკურნალობის თუ ქირურგიის დასრულების? ქირურგიის დასრულების შემდეგ. რა თქმა უნდა, არსებობს 20%-ია იმის ალბათობა, რომ შეიძლება პაციენტს ეპილეფსიური შეტევები ქონდეს. თუმცა ჩვენ იმდენად ნატიფად ვაკეთებთ ეპილეფსიის პრექირურგიულ დიაგნოსტიკას, აქ მარტო ეპილეპტოლოგი არ ერთვება, აქ არის მთელი ნეიროფიზიოლოგიური მიმართულება, ფსიქიატრი, ნეიროფსიქოლოგი, ნეიროქირურგი, მთელი ჯგუფი, ეს არის ეპილეფსიის ქირურგიის გუნდი, ვჯდებით, გავდივართ თითოეულ დეტალსა. ძალიან მნიშვნელოვანია გულყრის აღწერილობა, სემიოლოგია და ნეიროფიზიოლოგიური და ბირთვულმაგნიტური ტომოგრაფია, რა თქმა უნდა, ნეიროვიზუალიზაცია ყველაზე მნიშვნელოვანია. ისევ არასწორ შეხედულებებს, რაც გავრცელებულია საზოგადოებაში, ამას რომ დავუბრუნდეთ, საიდან იღებს საზოგადოება ინფორმაციას, რომელიც ძდარია, არასწორია და შემდეგ არასწორადაც ავითარებენ მკურნალობის პროცესს? გეტყვით, ეპილეფსია ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძველი დაავადება, ასე ვთქვათ, უძველესი დაავადება, ჩვენ წელთაღრიცხვამდე ლიტერატურაშიც კი არის აღწერილი და ძალიან ბევრი ტერმინი აქვს მითითებული, აი მაგალითად ბნედა აღწერილია ესე, ძალიან ბევრ რელიგიურ წიგნშია, ასე ვთქვათ, ფოტო დასურათებული, რომ ეს დაუშვათ შეტევა რეალურად პაციენტი, როდესაც განიცდის კრუნჩით გულყრას. არის მითები, რაც ყველაზე ცუდია, რომ უნდა ააფარო თვალებზე, ეხლაც მყავდა პაციენტი, ოჯახის წევრები, რომ როდესაც გულყრა ემართება პაციენტს, თვალებზე აფარებენ ხელს, იმიტომ რომ პაციენტი ამბობს მეშინია. ამას ამბობს მეშინია, იმიტომ რომ ზუსტად მე ავხსენი საფეთქლისწილი ძალიან ახლოს არის ჩვენს ემოციურ ფონთან. ნუ გულყრა იქიდან გენერირდება და ბუნებრივად ერთვება შიშის შეგრძნება, ფო, აი ეს მოდის თავისით და ამიტომ იძახის პაციენტი მეშინია და არა ის, რომ რაღაცას ხედავს და აშინებს და აფარებენ თვალებზე, ან შავსაფარებენ, რომ თითქოს მალე დასრულდება. აი ძალიან ბევრი მიდგომა, ან კრიჭა ეკვრის პაციენტს, ეს კრუნჩხვიტი გულყრის დროს ბუნებრივი პროცესია და მიდის ამ კრინჭის გახსნა, რაც რეალურად არ შეიძლება, იმიტომ რომ უფრო მეტად ვაზიანებთ პაციენტის ჯანმრთელობას. ჯერ ვუზიანებთ პირის ღრუს აპარატს და შესაძლებელია, რომ უფრო დაზიანება მიიღოს ამ შემთხვევაში პაციენტი. ნინო, როგორ ხდება რესოციალიზაცია ამ ადამიანებს, რომელთაც აქვთ ეს დაავადება, მათი თამდევია, მათი ცხოვრების? ადვილად შესაძლებელია თუ არა ეს ადამიანები დასაქმდნენ და აქვთ თუ არა ზოგადად ადამიანების მიმართ ის დამოკიდებულება, რომ რადგან ეპილეფსია ჭირთ,
Мы ставим сахурши армии, мы не готовим сказать. Цалиенка аргикит хода, свой тахлат коин. Юридиули, туалсазрисит, канонист туалсазрисит. Эпилепсия мкане пациент, цалиен дидим хардал жерак, то сахам типос мхридан. Канонши арис цалиен беври пункти чамотарили. Рам эпилепсия мкане пациенти стасакмеба эс хелсара перс арушлис, а себе миси датина уребатски. Реалура ძალიან ბევრი სოციალური პაკეტებიც არსებობს იმისთვის, რომ ეპილეფსიის მქონე პაციენტის ცხოვრების ხარისხი ფინანსურად თუ მორალურად გაუმჯობესდეს. Თუმცა ეს კანონი არ იცის კონკრეტული დაწესებულების ხელმძღვანელმა. Да, ხშირ შემთხვევაში, ჩემი პაციენტები, ჩემი კოლეგების პაციენტები აღნიშნავენ, რომ ხშირად გამოუშვიათ ეპილეფსიური გულყრის გამო სამსახურიდან. ძალიან დაბალი ცნობადობის გამო ეს პაციენტები იჩაგრებიან ასევე როგორც დასაქმების, ასევე სწავლის თვალსაზრისით. Როცა ამ დროს კანონი პირიქით არის, იცავს მათ. Ეს პაციენტებმაც არ იციან საკუთარი უფლებები რეალურად. Ალბათ ეს ჩვენი ბრალიც არის, რომ უფრო მეტად უნდა ვიყოთ ჩართულები, ჩვენ ფიზიკურად დრო არ გვაქვს კონსულტაციის პირობებში, რომ დაუშვათ ეს პირობები აუხსნათ და ეს დეტალები აუხსნათ პაციენტებს და ალბათ ისევ თქვენი დახმარებით თუ მოახდენთ აი ამ ცნობადობის გაზრდასაც რეალურად. Აქედან გამომდინარე თვითონ მათი დასაქმება ძალიან პროცენტული მაჩვენებელი ძალიან დაბალია. Და ჩვენი საუბრის ბოლოს ნინო რჩევის სახით რომ უთხრათ მაყურებლებს მეც შევსწრები ვარ ადამიანის გულყრის მომენტს, როგორ უნდა მოვიქცეთ ასეთ სიტუაციაში და რა დროს უნდა მიმართოს ექიმს, როდის არის აუცილებელი ექიმის ჩართულობა. Ასევე კიდევ ერთხელ გავიმეორებთ და ძალიან ხშირად გავიმეორებთ პირველად დახმარების შესახებ, ვინაიდან დღემდე გვიჭირს სამის განხორციელება. Როდესაც ხედავთ, რომ აქვს პაციენტს კრუნჩხვითი გულყრა, ყველაზე საშიში, ასე ვთქვათ, და აქვს პაციენტს კრუნჩხვითი გულყრა. Აუცილებელია, ანუ კრიჭას კინო მივხედავთ, ანუ კვილების მოჭიმვას და სახე მესმის ძალიან ისეთი მძიმე სანახავია. Მნიშვნელოვანია, რომ როდესაც დუჟი აქვს პაციენტს, ნერწყვი მოდის პაციენტს და არის პირაღმა ესე, ასე თუ დაუტოვებთ, შეიძლება საკუთარმა ნერწყმა მოახჩოს. Ამიტომ აუცილებელია გვერდზე გადავაბრუნოთ. Ту даушват тавис модраоба активури, тавис кош даудот райме рбили, ром ардазиандес тави, да велодебит родис дасрулдеба эс шетева. Хшир шемтховаши 2 цутамде 5 цутамдея эс шетева да винишнавт дро. Ძალიან რთული ახლა დრო დროის დანიშნვა და აქედან გამომდინარე თუ პირველად შეესრო ადამიანი ამ შეტევას ჯობია მაშინვე დაურეკო 112-ს, რომ სასწრაფო მოვიდეს. Და მანამდე პირველადი დახმარება არის 20. Არანაირი ჩარევა ამ დროს არ არის აუცილებელი. ახლა სასწრაფოს რატო ეძახით? Ეს მინდა რომ კიდევ გავარჩიოთ. Თუ შეტევა გრძელდება 10 წუთამდე, 10 წუთამდე, ეს სიცოცხლისთვის საშიში რეალურად არ არის, მაგრამ თუ შეტევა გრძელდება 5 წუთი და მეტი და ჩვენ არ ვიცით დაუშვათ ეს 10 წუთი და მეტი გაგრძელდება, აუცილებლად უნდა მოხდეს ჰოსპიტალიზაცია, ვინაიდან ჩვენ ამას უკვე ეძახით ეპილეფსიურ სტატუსს და შეიძლება ადამიანი გარდაიცვალოს. Ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისთვის, საინტერესო რჩევებისთვის, დაგემშვიდობებით და წარმატებებს ვისურვებთ. Ძალიან დიდი მადლობა. ამერიკული ჰოსპიტალი თბილისის ეპილეფსიისა და ძილის დარღვევების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ნინო გზირიშვილი იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი.